Exportul orientirebul imtire de sașolo businessi sa exporta potențialis zrdis halșetrobis miznit sa agentu azarmoi sa cartolo și exporti stimulirebis programa sitreps. Programa exportiori companie bis tehnicur dahmare basculis mops. Erzot beneficiar companie și exporti șema perhebeli factorebis ahmopras, da exportis ma stimulirebeli mecanisme bis danergos. Programa atam de samizne sector smuițaus. Exporti stimulirebis programa teliquernis maștabit ca hurțil deba. Programa și munățile Bism surulebs განაცხადების გაკეთება 7 აპრილიდან 10 მაისის ჩათვლით შეეძლებათ. Exportul orientirebul mtire de sașoa o business, exportul hardaceris miznit, azarmoi sa cartul și sagnetom și mușava ahali exportul hardaceris programa romelic și etcheva sami ziritati mimartule biscan. Esaris certificireba, branding ida, sajta și orisok sau și șesulis componenti. Agnișnul programit, sargebul va șeuțulia mizarmeps, mtire de sașoa o business, canet schade bis miheba aris kahsneli, ca ihsna șvida preosta cartel de bati mai sis chatulit, მისანი არის დღეს შევხვდეთ მეწარმეებს სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებს გავაცნოთ აღნიშნული პროგრამის დეტალები და მოუწოდოთ მათ რეგისტრაციისთვის. წარმოი საქართველოს პროგრამები ძალიან ნიშანდობლივი არის მეფუტკრე ფერმერებისათვის, რამე თუ აწარმოოს საქართველოს პროექტებით, ჩვენ როგორც ვიცით, ხორციელდება გადამამუშავებელი საწარმოების დაფინანსება, ინოვაციური პროექტების დაფინანსება და ასე შემდეგ, რაც ნიშანდობრივი არის ჩვენი დარგის განვითარებისათვის. ჩვენ დიდი ხანია აწარმოოს საქართველოს ფარგლებში პროექტებში მონაწილეობთ და ამით ჩვენი ბიზნესი გავადიდეთ და დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და სხვა ყველა კომპანიებისთვის. მოუწოდებ ყველას მიიღოს მონაწილეობა და გაზარდონ თავის ბიზნეს შესაძლებლობები. დღევანდელი ეს ღონისძიება რაც სტარდება თქვენთან მნიშვნელოვანია იმით რომ ხელშეწყობა ხდება სოფლის მეურნეობის სამინისტროს იმ პროგრამით, რომელსაც ჰქვია აწარმოოს საქართველო. აქ გათვალისწინებულია შემდეგი მუხლები, ეს არის ბრენდინგი, მასალების დაფინანსება და თანადგომა. და ასეთი ღონისძიებები მნიშვნელოვანია, წარმატებას მოუტანს ყოველ შემდგომში მეწარმეს და ახალესების მიზნით უკეთესი პირობები შეიქმნება ჩვენ ქვეყანაში სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოების მხრივ.